საზოგადოებრივ ტრანსპორტს, იქნება ეს ავტობუსი, ტროლეიბუსი თუ ტრამვაი, მას უნდა დაეთმოს ცალკე ზოლი ქალაქის ქუჩაში, რადგანაც საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის გამოყოფილი ერთი ზოლი ნიშნავს მსუბუქი ავტომობილების 10 ზოლს. ანუ ჩვენ შეგვიძლია ქუჩის ერთი მოძრაობის ზოლი ვაქცეთ ფაქტურად 10-ად, იმით რომ ავტომობილებს ქუჩაში არსებული 2 ან 3 ზოლიდან წავართმევთ ერთს და მას გადავაქცევთ ტრამვაის ზოლად. შეიძლება შეიქმნეს რამდენიმე კვანძი ტრამვაისა თავდაპირველად ერთმანეთისგან დამოუკიდებლად და შემდეგ ისინი შეუერთდნენ ერთმანეთს ქალაქის ცენტრში. ესენი ყველა შეიძლება გაერთიანდეს ერთ ტრამვაის დეპოსთან და ერთი ტრამვაის დეპოს გარშემო მოხდეს შემდეგ ამ ტრამვაის ქსელის მიბმა და მშენებლობა ეტაპობრივად.